იმისთვის, რომ მუშაობის განახლება შეძლოს ბიზნეს სექტორს მკაცრი რეგულაციების დაცვა მოუწევს. დეტალურად გაწერილი პროცედურის დაცვა სავალდებულოა თანამშრომლებისთვისაც და მომხმარებლებისთვისაც. თუკი მრავალკვირიანი იზოლაციის შემდეგ, მაგალითად სილამაზის სალონში წასვლას გადაწყვეტს, გაითვალისწინეთ, რომ პირველ რიგში ტემპერატურა უნდა გაგიზომონ. 2 მეტრიანი დისტანციის სავალდებულო დაცვა. შენობაში 5 ადამიანზე მეტის ყოფნის აკრძალვა. სამუშაო სივრცის სადეზინფექციო საშუალებებით ხშირი დამუშავება. ეს მცირე ჩამონათვალია იმ წესებისა, რაც ბიზნესმა უნდა დაიცვას. მეწარმეები კი უკვე ღიად საუბრობენ, რომ რეგულაციები მათ ბიზნესს გააკოტრებს. უკონტაქტო თერმომეტრები, 2 მეტრიანი დისტანცია სტილისტებსა და ასევე მომხმარებლებს შორის, დამცავი ფარები, დეზო ბარიერები. მომხმარებლებისთვის მითითება სალონში შესვლისას ხელი დაიბანონ. მხოლოდ 5 ადამიანი ერთ სივრცეში. ამ წესების დაცვა მოუწევს სილამაზის სალონების მფლობელებს 8 ივნისიდან. სავალდებულო რეკომენდაციები ჯანდაცვის სამინისტრომ გამოაქვეყნა. 6 ეტაპიანი გეგმის თანახმად სალონების გახსნა სწორედ ივნისშია დაგეგმილი, თუმცა ამ სფეროს წარმომადგენლების დიდი ნაწილი ამბობს, რომ წესებს ვერ დაიცავს და გაკოტრდება. ის რეკომენდაციები, რომ 5 ადამიანი მუშაობს, თანამშრომელი იყოს 5 ადამიანი სალონში, ფიზიკურად შეუძლებელია ჩვენთვის. ფიზიკურად. რადგან ხა ჩვენი არის ძალიან დიდი სალონები, რა თქმა უნდა, იჯარაღობს ძალიან მაღალი. ფიზიკურად ჩათვალეთ, რომ უნდა გამოვაცხადო, რომ ბანკროტი ვარ. ნატალი ჯგუფის სალონები გამორჩევა იმით, რომ ეგონომიკულად ძალიან მოსახერხებელია, იმიტომ რომ არის 2 სართულიანი ზოგი შენობა და შესაბამისად გვაძლევს იმის საშუალებას და ფუფუნებას, რომ გავნაწილდეთ თანამშრომლები და სტუმრები, ისე რომ დავიცვათ ის რეგულაციის წესები, რაც გვაქვს გამოქვეყნებული. თუმცა ვფიქრობ, რომ ბევრი სალონისთვის იქნება დისკომფორტი, იმიტომ რომ როდესაც სალონი პატარა ფარცია განაწილებული, იქნება ცხადია თანამშრომლების შორის განაწილების კუთხით დისკომფორტი. მე ვფიქრობ, რომ დიდი გამოწვევა იქნება კერძო სექტორისთვის. კაცრი რეკომენდაციების დაცვა მოუწევს სტომატოლოგიურ კლინიკებსაც. გეგმიური სტომატოლოგიური მომსახურეობა 22 მაისიდან უნდა აღდგეს. წესების გამკაცრების გამო სტომატოლოგები მომსახურებაზე ფასის ზრდას პროგნოზირებენ. არის ახალი რეგულაციები. ერთი მის ეკიპირების მხრივ კლინიკისთვის აღჭურვით, როგორც პაციენტის მომსახურებით, ეს არის რესპირატორები გვჭირდება N95, სიხე გაუმჯარი სამედიცინო ხალათი, ესე მაგათაც ჩვენს ეკიპირებას, დავცავი სათვალის საფისფარი, ამას ისედაც ხმარობდით და პაციენტი როცა შემოვა კლინიკაში, მას უნდა გაუზომოთ სიცხე. ამ ეტაპზე სავარაუდოდ გაძვირდება მომსახურება და ეს იქნება პრობლემა, იმიტომ რომ მოსახლეობას ისედაც უჭირს. რეგულაციების გამკაცრებას აკრიტიკებენ ეკონომიკისა და ჯანდაცვის ექსპერტები. ისინიც მომსახურეობაზე ფასის ზრდას პროგნოზირებენ. ვიდრეკილება ქართულ ოცნებას რეგულაციებისად მუდმივად ჰქონდა და ეხლა ის, რომ ისედაც ძალიან მძიმე მდგომარეობაში ჩავარდნილ ბიზნესს, მას შემდეგ რაც ძლივს განაახლებს მუშაობას, კიდე დაახვედრებ ბარიერებს, რომელიც კიდე უფრო გაუძვირებს მათ ოპერაციებს და კიდე უფრო გაანურებს ფაქტურად მათ შანსებს, რომ მოგებიანი ოპერაციები ქონდეთ ამ ბიზნესის. მიუხედავად რა იქნება ეს, დენტისტის ოფისი იქნება თუ სილამაზის სალონი, ძალიან შემაშფოთებელია ეს. რეგულაციები საკმაოდ მკაცრი და მძიმე იქნება ამ სფეროსთვის, რადგანაც ეს თავისთავად არის იმ ტიპის რეგულაციები, იმ ტიპის შეზღუდვები, რომელიც საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა, გამოიწვევს ფასის ზრდას, მომსახურების ფასის ზრდას, იმიტომ რომ აქ იგულისხმება ძალიან ბევრი სახარჯი, სახარჯო მასალის დამატება, თქვათ იგივე ერთჯერადი სახარჯო მასალები, ასევე შეზღუდვებია, ერთდროულად რამდენი პაციენტის მიღება არის შესაძლებელი. თავრობის ანტიკრიზისული გეგმის მიხედვით ეკონომიკური საქმიანობის აღდგენა 6 ეტაპად მოხდება, თუმცა როდის განახდება საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილება, ამ დრომდე უცნობია. წესები კი შესაძლოა ტრანსპორტშიც მკვეთრად შეიცვალოს და მგზავრებს ჯვარედინად დასხდომის პრინციპის დაცვა მოუხდათ.